Так как гавагзлот мэсаме сартулзе, ахла гавагзлот гадрагцебе. Минутсас да тико хахуташвили шемогвертеба როგორც არჩევა გითხრათ უკვე, რომელმაც სიყვარულის ისტორია გავიკეთა კიდევ ერთი თქვენთვის თვირფასო ტელემაყურებლებო, ეს სიყვარულის ისტორია 57 წელს და 5 შვილს, აღარ ვიცი რამდენ შვილი შვილს მოიცავს, სკოლაში გაიცნეს ამ წყვილმა გურიაში მცხოვრებმა წყვილმა ერთმანეთი და ერთ წლიანი სიყვარულის ისტორიის შემდეგ შეუდგნენ ამბობენ რომ ძალიან ბედნიერი 57 წელი გამლეს ერთად და მოდი ვნახოთ ერთად. ნახოთ. ეს სიყვარული როცა არსებობს ადამიანი ბედნიერი ხარ. ხო. უსიყვარულო ცხოვრება არაფერია. მე ჩემი გულის შეყვარებული ვიპოვე და ამაშემებლო ჩემი ცხოვრება. ჩემი გაღიმება ჩემი სიყვარულია. რა ყოფილა გურია. ჩვენ სწავლობდით სკოლაში ერთად, შუასოების საშუალო სკოლაში. აგიწევდა ჯარში. სამი წელი და სამი თვე ვიყავი სამხედრო სავალდებულოში. სამსახური რომ დაიწყე, ესეც ჯარიდან ჩამოვიდა. აგი შემხვდა სამსახური ქონდა დაწყებული სავალდებულოში და გამეიარეო, მითხრა და ეს ძველ დროი გეხსენოთო. სკოლაში ერთად რომ ვიყავით, ახლა ალბათ იგი მითხრა. რომ ამევედი და შევხედე, ქემო მეწონა მე. ეგ თანი ქალია, პიქე და ამას ვაკუშობ ხელიანე. არ რაცა ამაში ასე გარიყო. ხო და ჯერ მეგობრები ვიყავით, მერე სიყვარული ჩამოვარდა, გადაიზარდა სიყვარულში და ერთი წლის მერე დაქორწინდით. ამას არ უნდოდა, ჩემი ჩამოყოდა მაშინ პერიოდში, მერე მითხრა რომ მერეო მაგიძოი მოგვივა და მერეო და მერე არ ვიცი მე მეთქინა გამოვეკიდე. ხო და ცრალი კაცი რომ ქალზე იყავს, მოგადგებაი? თე გამომადგა მან და ნაუცხათები იგი არ მინდოდა. დავაკვირდეთ, ნავქნათ. დაკვირებული ვიყავ, ჩვენ კარგად ვიჩემჭეთ. მეორე და ქეთ. ერთმანეთის უფრო გევიგოთ ერთმანეთის იგი და მერე შენსავით ვინ მიყვარს ამ ქვეყანაზე. იგი და ხო და არ უჯერავსო აი ჯო. ო, რო არ უჯერავს ეს იყავი, მეტოდი მე და მე და ასეთი გავატარეთ დროი და ბოლოს ქე მოაქვანქვალეს ოჯახში. ვარმოზა 17 წელია ვართ ერთად. ტყვილი ცხოვრებით. შვილების გვიამეყებოდა ვზდიდით პატიოსნად ლამაზად და რაც შეგვეძლო იმას უკეთებდით. ამ სოფლიდან მიდოდა წასვლა, მაგრამ ვერ მაქვენით, ვერ დატოვეთ. მე არავინ არ იყო ჩვენ ოჯახში ახანე და ძველი ფუძე კერა იყო და გარვაგზა ცხოვრება და დღემდე ახავართ 57 წელია. ნაყოფილი ვართ ჩვენი ცხოვრების, შრომობთ და ხან წვალობთ, ხან იგი გიძრები და გადაიარცა რომ ის არ ყოფილი ვართ. ვატარებდით ცხოვრებას. ყველაზე მეტად რა უყვარს თქვენი გაკეთებული? ფილერსია, საჭმელის იგი არ არის. არჩევა არ იცის. როგორც ყველაზე მეტად ცხელი ჭადი და ყველა. ბაბუ არის ჰალალ მართალი, ეთილი, სტომათ მოყვარე. ერთი რუკმა რო ქონდეს, რამე სხვას გოუყვებს. მე მიყვირი ხანდახან, არა გვაჩერი. გადა ის სიყვარულობით ალბათ, ასე ვთვლი მე. დალევაზე ვაფშობი. შენ გაწეს მეთქინ თორა ახლა მე რა მენაბლება რა გიძონა შენ არ გენაბლება, აი? ხო ახლა დალევა. მაშინ ახლა მოკლავა. არა გული რომ მოქსლია რამე ხო? მერე შერიგება იულად იწოდა. მაი რა ხარ სიმწვალეში გითხარიო, მაი. არ შეიკობიდა გულში. დიდი ახალგაზრდა შურჩევ მოწმინებას. ხო და ცოლია თუ ქმარია,
რომ ატყობ რომ გაბრაზებულა მოუწფინო თუნდა და დაუწფოთ ერთმანეთს. არ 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 არსებობს ოჯახი რომ საყვედური რამე არ ითქვას, მაგრამ იმას უნდა მოწფინებით შეხვეცხა. და ოჯახი დაშლა ყოველთვის იქნება და ოჯახის შეძენა ძნელია. უცხრად უნდა ხშირად ერთმანეთს, რომ ერთმანეთი გიყვართ. Да, есть маленький гараже, цховреба წარმოუდგენელია. О, да. Схвиси არ უნდა შეხშურდეს რამე კიდე. როცა სიყვარულია, როცა სიყვარულია, ოჯახი, მაშინ და შეუძლებელი არაფერი არ არსებობს ამ ყველაფერს.